გამარჯობა, მეგობრებო, მე დღეს მომამზადებ პასტა ისპანახით, არის სამარხო და ასევე ვეგეტარიანული. დავჭერთ ორი მოზრდილი ხახვი, უნდა იყოს აუცილებლად წითელი ხახვი, რაც შეიძლება წვრილად. ასევე 6 ლებანი 2 წვრილად დაჭრილი. 10 მილიგრამი ზეითუნის ზეთი ჩავასხად მოზრდილ ქვაბში. ჩავყაროთ ხახვიდან 2 და ვთუშავთ იქამდე, სანამ ხახვიდან 2 არ მიიღებს ოქროსფერს, ანუ უკეთებთ კარამელიზირებას. და ადგით საშუალოს ზეთზე, რათა არ ჩაგეწვეთ. ეხლა ვუმატებ წითელ ფილფილს ერთი მეორე ჩაისკოვს და ვაგრძელებ მორევას. აი ხედავთ, როგორც იქნა მეგობრებო, მიიღო ოქროსფერი. Ეხლა ვუმატებთ 480 მილიგრამ წყალს ან ბოსნეული ბულიონს. ჩავყაროთ ქამასოკო 140 გრამი, საშუალო ზომებად დაჭრილი. ეხლა ვასხავ ქოქოსის რძეს 399 მილიგრამს, თუ არ გაქვთ ქოქოსის რძე, შეგიძლია ჩაასხათ ნებისმიერი მცენარეული რძე. ვუმატებთ 400 გრამ მაკარონს, მაკარონ პენეს, კარგად ვურევთ. დავუმატოთ ორი სუფრის კობზი წინასწარ გახსნილი საფუარი. ერთი ჩაის კობზი ლიმნის წვენი, შეგიძლიათ დაამატოთ მეტი. ერთი სუფრის კობზი სოიოს სოუსი. 40 გრამი პომიდორი დაჭრილი, შეგიძლიათ გამოიყენოთ ასევე პომიდორი ჩირი. ამოვურიოთ და ვახურავთ თავზე და ვხარჩავთ დაახლოებით 15 წუთით. 15 წუთის შემდეგ ვუმატებთ საკმაზებს და ისპანახს. ეხლა კარგად ამოურიოთ საკმაზების შემდეგ. და დავუმატოთ 120 გრამი ისპანახი. ისპანახის დამატების შემდეგ კარგად ამოურიოთ მეგობრებო და გადავდგათ ცეცხლიდან. იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, ისპანახის დიდხანს ხარშვა არ შეიძლება. ეყოფა ის ტემპერატურა, რაც უკვე არის ქვაბში. თუ მოგეწონათ, ჩვენი არხი გთხოვთ გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზალის ღირაკი. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. წარმატებები და გემრიელად მიირთვით.